მოგესალმებით, ეთერშია საინფორმაციო გამოშვება გურიის ახალ ამბებს, მე გიორგი დოლიძე გაგაცნობთ. კრიბოდოვის ქუჩა 1-ია, სადაც 19 მაის ოზურგეთის საკრებულო შუალედური არჩევნები იმართება. რა პრობლემები აწუხებდა რის მოგვარებას ელიან ახალი დეპუტატისგან კრიბოდოვის ქუჩელები, ნახეთ ჩვენ სიუჟეტში. კრიბოდოვის ქუჩა 1-ია 60103 მაჟორიტარულ ოლქში, სადაც 19 მაის ოზურგეთის საკრებულოს შუალედური არჩევნები გაიმართება. Ქუჩაზე ძირითადი ინფრასტრუქტურული პრობლემები ერთი შეხედვით მოგვარებულია, მაგრამ არის საკმაოდ მნიშვნელოვანი საკითხებიც, რომლის გადაჭრასაც კრიბოედოვის ქუჩელები ახალი დეპუტატისგან ელიან. Ერთ-ერთი ასეთი პრობლემა 29 კორპუსში აქვს, სადაც მას შემდეგ, რაც ასფალტი დაიგო, წყალი შენობის საძირკველში ჩადის. Რომ გაჭიმდება, აი წყალი სულ დგება იქნება, მერე შადის ბადვალში. აი ეს სიტუაცია. Раз асфальти гагета, канде жахвамком гагета асфальти. Да, камди არ გუგეთებია, асфальти гагета და რომ გაწვიმდება, წყალი დგება იქნე გვერდით. Და ჩადის აი წყალი სულ პადვაში და ინგრევა ეს სახლი და მე კიდევ კი მოგდები და მე არჩენები რა თქვენა ჩვენ. Я თავანემ ძო корпус პადმოებში ჩადის ამოლპება ეს ფუნდამენტი უკვე აღარ ექნება. Рандენი უკვე სახლი ეთყობა რომ აქეთა დასული ინგრევა. Randomi kim ganzxadeba akhlats mak rom ikidan momivida pasukhi rom miigen chveni ganzxadeba mara reagirebadas aravin ar musula saertot Griboedovis kuchaze aseve atsukhebt sakhuravis da tsqalshemkrebi milebis problema Erti tvistinki zlierma karma ert-erti korpusis litonis purtslebi daaziana da tsvimis dros tsqali akaurebs binebshi shestit Ai unda meti araperi arunda gogo Shesti unda to ratskha unda ravit Karma ga karma karma gagzana gogo და შემოდის წყალი წვიმში. წყალი შემოდის შეთა არ მოდის. განცხადება დაწერილია 2014 წლიდან და არ გაგვიკეთენ. სახურა. ანუ მიმართეთ ხოლმე. კი, კი, მიმართული მაგ და არაფერი არ გამოვიდა. წყალს რა შეეხება? წყალი ეზოში არ გვაქვს. ისე სახლებში კია, ეზოში არა. შოლობი გაფუჭებული და ჩემ პადიეზე სიმაზე ჩამოდის. ფანჯარაზე ორი წელიწადია. ეს მხოლოდ ერთი ქუჩის პრობლემებია. 60103 მაჟორიტარული ოლქის სხვა უბნებში სხვა სახის, მაგრამ ასევე მნიშვნელოვანი პრობლემები აწუხებთ, რომელთა მოგვარებაზე ფიქრიც ოზურგეთის საკრებულოს ახალ დეპუტატს აუცილებლად მოუწევს. დღეს გურიაში სახელმწიფო რწმუნებულის ადმინისტრაცია გამწვანების კამპანია შეუერთდა, რომელიც საქართველოს სხვადასხვა ტერიტორიაზე განადგურებული ტყეების მწვანე საფარის აღდგენას ემსახურება. კამპანია ბათუმის შოთა რუსთაველის სახელმწიფო უნივერსიტეტის ეგიდით იმართება. ოზურგეთში მდინარე ბჟუჟის მიმდებარე სანაპიროს ქუჩის ტერიტორიაზე ბიომრავალფეროვნების ინსტიტუტის მეცნიერ თანამშრომლებმა და მხარისა და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებმა ლაფანის ვერხვის, კრიპტომერიის, ზღვისპირა ფიჭვისა და კიპარისის ხეები დარგეს. აღნიშნულ აქციას დაბალაითურში სკოლის მოსწავლეები შეუერთდნენ და ხანძრისგან გადამწვარ ტერიტორიაზე გლობალური წითელი ნუსხის სახეობები დარგეს. კამპანია, რომელიც საზოგადოების ეკოლოგიური ცნობიერების ამაღლებას ემსახურება, პერიოდულად გაგრძელდება. ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტმა დღეს ოზურგეთის მუნიციპალიტეტს გადმოსცა 100-მდე ძირი სხვადასხვა სახეობის გლობალურ წითელ წიგნში შეტანილი ჯიშები ხეების. დღეს დაიწყეთ ამ ნერგების დარგვა, როგორც ქალაქის ტერიტორიაზე, ასევე ლაითურში. ეს აქცია მიეძღვნა სულ რამოდენიმე თვის უკან ლაითურის ტყეში გაჩენილ ხანძარს და ბათუმის უნივერსიტეტმა გამოიჩინა კეთილება, რომ ტყის ფონდი გურიის რეგიონში აღდგეს. მიმედოვნებ, რომ ეს აქცია არ იქნება პირველი და ამას შემოერთება სხვა ორგანიზაციები, ჩვენც აქტიურად ვართ ჩართული ქალაქის მუნიციპალიტეტის და მერის ხელმძღვანელობას და საკრებულოს და გვინდა, რომ რაც შეიძლება მეტი მწვანე ნარგავები გავაჩინოთ გურიის რეგიონში. ეს აქცია ბათუმის შოთა რუსთაველის სახელმწიფო უნივერსიტეტმა უკვე რამდენიმე წელია დაიწყო, ეს დღეს გრძელდება და მომავალშიც გაგრძელდება და ვფიქრობთ, რომ შევქმნათ დიდი სინერგიები, სადაც ზუსტად კოლხეთის ფლორის გლობალური წითელი ნუსხის სახეობები იქნება გამოყვანილი და ასევე ის სახეობები, რომელსაც ისავს კავკასიის წითელი ნუსხა და საქართველოს წითელი ნუსხა. ტყის აღდგენა ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ ასევე გარემოს სტატუსის ცნობიერების ამაღლება შეუწყავს ხელს და მოხდება ამ სახეობათა კონსერვაციაც.
შავიზღვისპირა ფუნქციური რეგიონი, მისი მიზიდულობის ცენტრები და კონკრეტული უპირატესობები. აღნიშნულ თემასთან დაკავშირებით ოზურგეთის დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში შეხვედრა გაიმართა. ოზურგეთის დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში კვლევის შავიზღვისპირა ფუნქციური რეგიონი, მისი მიზიდულობის ცენტრები და კონკურენტული უპირატესობები პრეზენტაცია გაიმართა. შეხვედრის ფარგლებში ივანე ჯავახიშვილის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტის სოციალური და პოლიტიკური მეცნიერების ფაკულტეტის საზოგადოებრივი გეოგრაფიის დეპარტამენტის პროფესორმა იოსებ სალუქვაძემ და სიტი ინსტიტუტის საქართველოს უფროსმა ურბანისტმა ელენე დარჯანიამ დამსწრე საზოგადოებას კვლევაში ასახული მნიშვნელოვანი დეტალები გააცნეს. შეხვედრას ოზურგეთის მუნიციპალიტეტის მერიის სამოქალაქო საზოგადოების, ბიზნესისა და აკადემიური წრეების წარმომადგენლები დაესწრნენ. პროექტის პრეზენტაცია საქართველოს სამოქალაქო საზოგადოების განვითარების ინიციატივა ფარგლებში ჩატარდა. პროექტს ევროკავშირი აფინანსებს, ხოლო თანადამფინანსებელი კონრად ადენაუერის ფონდია. გურიის რეგიონში კი პროექტის პარტნიორი ინოვაციებისა და სამოქალაქო განვითარების ცენტრი პროგრესის სახლია. დღეს სამოქალაქო საზოგადოებას გავაცანით კვლევა, რომელიც შეასრულა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტმა კავკასიის კვლევით რესურსის ცენტრთან ერთად. ის იკვლევდა შავიზღვისპირა ფუნქციური რეგიონის განსაზღვრას და მთავარი მიზიდულობის ცენტრების გამოვლენას. ასევე ის აქცევდა ყურადღებას, რომელი ეკონომიკური დარგები არის ყველაზე მნიშვნელოვანი და პრიორიტეტული განსავითარებლად, რომელს აქვს უფრო მეტი პოტენციალი. შემუშავებული ასევე რიგი რეკომენდაციებისა და სწორედ ამ მიმართულებით გვინდოდა ადგილობრივი მოსახლეობის აზრი მოგვესმინა, რამდენად ეთანხმებიან ამ კვლევას, რამე მოსაზრებები ხომ არ არის. ძალიან საინტერესო კვლევა შემოგთავაზა სახელმწიფო უნივერსიტეტმა რეგიონალური განვითარების მიმართულებით. განსაკუთრებული აქცენტები იყო შავიზღვის პირასოლზე გაკეთებული და მიმაჩნია, რომ ოზურგეთის მუნიციპალიტეტი საკმაოდ პერსპექტიულია, გამომდინარე იქედან, რომ ძალიან ბევრი და მნიშვნელოვანი ღონისძიებები გაკეთდა, იგეგმება მუნიციპალიტეტის განვითარებისათვის, როგორც შავიზღვის პირა ტერიტორიაზე ტურიზმის განვითარებით, ასევე ეკონომიკური მიმართულებებითაც და ფიქრობ, რომ მსგავსი კვლევები, მსგავსი შეხვედრები, დისკუსიები, აზრთა სხვადასხვაობა საკმაოდ პროდუქტიული იქნება და კონკრეტულ შედეგებამდე გაგვეყვანს. იდეა ფიქსი ნამდვილად არ არის, რომ გადაინაცვლოს მაგალითად ჩემთვის ოზურგეთის მუნიციპალიტეტმა პირველი რიგის დონეზე. მთავარი არის, რომ ის განვითარდეს, ამ განვითარების სისტემაში მოექცეს, მისი ეკონომიკური სოციალური კავშირი დები იყოს უფრო ძლიერი და თვითონ გაძლიერდეს როგორც ასეთი ეკონომიურად. თავისთავად მოხდება, თუკი მაგალითად ეს შევძლი, თავისთავად მოხდება მისი სხვა დონეზეც აწევა, რა თქმა უნდა. მაგრამ მთავარი ის არის, რომ კონცეფციაში ოზურგეთი გეოგრაფიული არეალითაც მოექცა და ეს დაინტერესებაც იქნება მნიშვნელოვანი. ცნობილი ბრიტანელი შემსრულებელი ჯესი ჯეი ბლექსი არენაზე კონცერტს გამართავს. ცნობილი მომღერლის შეხვედრა ქართველ მაყურებელთან 6 აგვისტოს შედგება. ჯესი ჯეი მუსიკალურმა სამყარომ 2011 წელს გაიცნო. 2019 წელს ჯესი ჯეი განაგრძობს მსოფლიოში მოგზაურობას და მსმენელს როგორც ძველ, ასევე საკუთარ უახლეს ჰიტებს უზიარებს. სწორედ ამგვარი რეპერტუარის წარსდგება ის ბლექსი არენას მსმენელის წინაშე. დღეს ანსამბლ შვიდკაცას ვარსკვლავი გაიხსნა. ვარსკვლავის გახსნამდე შვიდკაცა მაყურებლის წინაშე კონცერტის წარსდგა. საღამოზე მუსიკალური ნომრები თბილისიდან ჩამოსულმა სტუმარმა ჯგუფებმა შეასრულეს. ასეთი გახდა დღევანდელი საინფორმაციო გამოშვება. მე ახალი ამბები თვალდაგიბრუნდებით, მადლობთ ყურადღებისთვის.